სახელითა მამისათა, დაწისათა, დაწმნისა სულისათა. ჩვენთან არც მერთი. მოგილოცავთ დღევანდელი წმინდანის ხსენების დღეს. ტრადიციულად მეოთხე კვირას დიდი მარხვისა ყოველთვის აღესრულება წმინდა ივანეს სინელის ხსენება, კლემაქსის ავტორისა, ეკლესიის ისტორიაში ეს დიდი მოძღვარი, რომელიც ცხოვრობდა მე-6 საუკუნის მეორე ნახევარსა და მე-7 საუკუნის პირველ ნახევარში, შევიდა ეკლესიის ისტორიასა და ეკლესიის ლიტერატურაში როგორც კლემაქსის ავტორი. სიტყვა კლემაქსი ბერძნულია და ნიშნავს სათნოებათა კიბეს. კიბეს ნიშნავს სათნოებათა აღმავლობის პროცესს აღნიშნავს. და ძალიან საყურადღებო თავიდანვე შეიძლება აღინიშნოს, რომ 30-ათე თავი ამ კლემაქსის, ამ კიბისა, ამ წიგნისა, რომელიც არის ბოლო კიბე, სწორედ ეხება სიყვარულის სათნოებას. და მანამდე არის უამრავი სათნოება, მათ შორის ისეთი, როგორც სიკვდილზე ფიქრის სათნოება, ძალიან მნიშვნელოვანი, ხანდახან ხშირად გაურბივართ ხოლმე ჩვენ ადამიანები ამ სათნოებას, მაგრამ წმინდა მამათა მიერ ეს არის ერთ-ერთი სათნოებათაგანი, სიკვდილზე მარადიული ფიქრი და მათ შორის გარდა ამ სათნოების არის თავდაბლობის შესახებ, ამპარტავნების უარყოფის შესახებ, პატივმოყვარეობისა და უამრავი სხვა. ამით რას გვეუბნება წმინდა მოძღვარი? გვეუბნება იმას, რომ სიყვარული ესი ადვილი არ არის, როგორც ჩვენ გონია. დღეს კი ყოველი მეორე ლაპარაკობს ამ სიყვარულზე და თავისუფლებაზე და სხვა სათნოებებზე, მაგრამ როგორც წმინდა მამები გვასწავლიან და მათ შორის ივანე სინელი, ეს არის გვირგვინი სათნოებათა. თუ ამით გვეუბნება ამას, რომ თუ კი ადამიანი არ არის თავდაბალი, თუ კი ადამიანი სიმშვიდეში არ იმყოფება, თუ კი ადამიანი შფოთშია დღე და ღამე, თუ კი ადამიანი სიკვდილზე ფიქრში არ იმყოფება და კიდე სხვა ის ან განშორება სოფლიდან არ მოხდა ცნობიერება მისი ესეთი აზრით არ არის ჩამოყალიბებული, რომ სოფლიდან განშორების მდგომარეობაში იმყოფება. თურმე ჭეშმარიტი სიყვარული არ შეიძლება გააჩნდეს ესეთ ადამიანს. და თუ კი სხვადასხვაგვარად იქნებოდა, მაშინ პირველი სათნოება იქნებოდა სიყვარული, რომლისგანაც ყველაფერი იტოტება შემდგომ. მაგრამ პირიქით არის, ეს გატოტვა კი არ არის, არამედ სიყვარული რო კონდეს ადამიანს, სხვა სათნოებები უნდა კონდეს ჯერ. და თავგანწირვა მათ შორის ერთ-ერთი. აი ესეთი კიბი აქვს ბოლო საფეხურზე დადგომილი და დამდგარი სიყვარულის სათნოება. როგორც მოგახსენეთ, ეს ადამიანი ივანე სინელი მოღვაწეობდა პირველ მეორე ნახევარში მე-6 საუკუნისა და პირველ ნახევარში მე-7 საუკუნის და მისი წიგნი, რომელიც არის ყოველდღიური საფიქრალი და საკითხავი ჩვენთვის, განსაკუთრებით იყო დაწერილი მონაზონთათვის, რა თქმა უნდა, და იქ არის ისეთი წიაღსვლები უშუალოდ ასკეტური ჟანრისა, რომელიც რა თქმა უნდა ერისკაცებისთვის არ შეიძლება იყოს მიღებული და თუ კი მიღებული იქნება, ეს დანაშაული იქნება. მონაზონის ცხოვრება და ერისკაცის ცხოვრება მრავალჯერ გვითქვამს ამასთან დაკავშირებით გვისაუბრია ჩვენ, არ არის ერთი და იგივე ცხოვრება. ქრისტიანობა კი ერთი და იგივეა, მაგრამ მოღვაწეობითი ხერხია სხვადასხვაგვარი. არ შეიძლება ადამიანი მონაზონივით მოღვაწეობდეს, როდესაც 3 შვილი ან 2 შვილი ან საერთოდ ერთი შვილი ჰყავდეს და მოღვაწეობდეს როგორც ბერი და მონაზონი. ეს უმალ იქნება ხიბლი და გაუკუღმართება. როგორც მონაზონმა არ შეიძლება იცხოვროს როგორც საერო ადამიანმა და სხვა, მაგრამ ეს არ ნიშნავს თუ მოღვაწეობა სხვადასხვაგვარია, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ივანე სინელის კლემაქსი, წასაკითხი და შესაცნობი მხოლოდ და მხოლოდ მონაზონთათვის არის. ეს ყველა ადამიანის წიგნია, ყველა ქრისტიანის წიგნია. და ყოველ წამს უნდა უწვდებოდეთ ამ საიდუმლოებებს, მაგრამ უნდა ვარჩევდეთ, რა თქმა უნდა, რა არის უშუალოდ მონაზონთათვის დაწერილი და რა არის ერისკაცთათვის ზოგადად ყველა ადამიანის ფსიქოლოგიაში მისაღები და სხვა.
წმინდა იოანეს სინელს, რაც შეეხება მის ბიოგრაფიულ ცნობებს, ძალიან მწირია. სანამ კლემაქსი მისი დარიგებები დაიწყება, ყველა გამოცემაში, ყველა თარგმანში და ორიგინალში ასევე, ყველა გამოცემაში ერთვის ჯერ მისი ბიოგრაფია. დანიელ რაითელის მიერ აღწერილი. და დანიელ რაითელი, რომელიც როგორც ივარაუდება, არის იოანე რაითელის მოწაფე. იოანე რაითელი სწორედ ის მოძღვარია, რომელმაც სთხოვა იოანეს სინელს, ესე იგი ორივე იოანეა. ერთია სინელი, კლემაქსის ავტორი, ხოლო მეორე იოანე რაითელი, სხვა მონასტრის მოძღვარი, რომელმაც დააწერინა იოანეს სინელს დარიგების ეს წიგნი. აი სწორედ როგორც ივარაუდება, იოანე რაითელის მოწაფე უნდა იყოს დანიელ რაითელი, რომელმაც მალევე იოანეს გარდაცვალების შემდგომ აღწერა მისი ცხოვრება და აი ამ ცხოვრებაში სწორედაც მას იოანეს სინელს მეორე მოსედ უწოდებს დანიელ რაითელი, მისი ბიოგრაფი. და რატო? იმიტომ რომ მოსე მოგეხსენებათ, მოღვაწეობდა სინაის მთაზე და იქიდან ჩამოიტანა რჯული ებრაელი ხალხისათვის. ანუ ისრაელიანთათვის. იქიდან ჩამოაბრძანა ათიმცნება და სხვა აღთქმის სიტყვები. აი სწორედ როგორც ძველ ქართულ თარგმანშია იოანეს სინელის კლემაქსისა ნათქვამი, ახალ იზრაიტელთათვის ჩამოაბრძანა იოანეს სინელმა სინაის მთიდან თავისი აღთქმის წიგნები და აღთქმის სიტყვები. ესე იგი, და კიდევ ესეთი შედარება აქვს, რომ შეუვალსა მას შინა შევიდა და მუნ, ესე იგი იქ, იხილა ღვთის წვდიათში ღმერთი. ეს არის უაღმატებულესი დახასიათება იოანე სინელის პიროვნებისა. სწორედ ასეთი სიტყვები არის დახარჯული ბიბლიის მიერ მოსე წინასწარმეტყველისადმი. ასე იგი, ესეთი შედარება მოაქვს მის ავტორს, მის ბიოგრაფს. ახლა რატო იწერება ზოგადად ეს წიგნი იოანეს სინელისა? რა თქმა უნდა, თავისი ესეთი ახირება არ იყო უხეშად რო ვთქვათ, რომ მოდი ახლა მე დავწერ დარიგებას და დაუტოვებ კაცობრიობას ჩემი სახელით და ასე შემდეგ. არასოდეს წმინდა მოძღვარნი არ წერენ თავიანთი ინიციატივით, ძალიან იშვიათად. თავისი ინიციატივით არასოდეს არ წერენ ამ რაღაცეებს. ყოველთვის ან ძალიან დიდი თხოვნა არის მათდამი, ან ეპისტოლარული ჟანრი არის, ან კიდე სხვა ჟანრისა, მაგრამ ისეთი კაბინეტური მოღვაწეები ძალიან იშვიათია, ისიც აუცილებლობიდან გამომდინარეობს მათი მოღვაწეობა. გრიგოლ ნოსელი იქნება, წმინდა იოანე დამასკელი იქნება თუ სხვა. აი წმინდა იოანე სინელი რატო წერს თავის კლემაქსს? როგორც მოგახსენეთ, იყო ესეთი მოძღვარი იოანე რაითელი, რომელიც წინამძღვარი იყო თავისი მონასტრისა და შესაბამისად სთხოვს იოანეს სინელს, მის მეგობარს, წერილობით, რომ გამოუგზავნოს მას კიბე სათნოებათა, რის მიხედვითაც თავის მონასტრის ძმებს გაზრდის იგი. როდესაც მიიღო ეს ეპისტოლი იოანეს სინელმა, რომელიც უკვე სადღაც 50 წლისაა და მოღვაწეობს, რა თქმა უნდა, თავის მონასტერში და იღუმენია სინაის მონასტრისა, გაიკვირებს ძალიან და პასუხს ესეც წერს, რომ მე უღირს როგორ მწერ, რომ თითქოს რაღაცის დარიგება შემეძლოს. ეხლა, როდესაც ესეთ რამეს ვკითხულობთ, ეს არ არის რაღაცა მეტაფორული გამონათქვამები. ეს ადამიანები, როდესაც ამბობენ, რომ მე უღირსი, როგორ შეიძლება ვწერდი ამ ყველაფერს, ეს არის აბსოლუტურად შეგნებული ვარიაცია. რამდენადაც უფრო შედის ადამიანი ღვთის მჭვრეტელობაში, უფრო მეტად გონია, რომ უღირსი და უმეცარია. სოკრატესი არ იყოს. მე ვიცი ის, რაც არაფერი არ ვიცი, მაგრამ ზოგმა უმეცარმა ისიც არ იცის, რომ არაფერი არ იცისო. ეს ანტიკური საუკუნის ფილოსოფოსი იყო და სწორედ ესეთი რამე ემართება ადამიანს, როგორც კი უფრო განათლებული და ღვთისმჭვრეტელი ხდება, უფრო მეტად დამახასიათებელი ხდება მისთვის არა ის, რომ წერო და რაღაცა შევქმნა და დაუტოვო კაცობრიობას, არამედ ყველაზე უხისათვლის საკუთარ თავს და ამით
გამოაშკარავდება ადამიანთა წინაშე მისი ღირსება სინამდვილეში. აი სწორედ იოანეს სინარი ასეთ კუთხეს მიმართავს და ამბობს, რომ როგორ მომმართავ შენ ეპისტოლით, რომ ეს შემიძლია რამის დაწერა თქვენი მონასტრისადმი. მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც დავწერ და მიზეზი დაწერისა, რომ ურჩი არ გამოჩდე შენი ღირს პატიოსნების წინაშე, რადგანაც ურჩობა როგორც გვისწავლია, დასაბამია ყველა დაცემულობისა და ღმერთმა თუ კი შეიწირა ჩემი ნაშრომი, თქვენს მომიხსენეთ იქ, სადაც ილოცებთ, რადგანაც უფალი არა საქმეებს, არამედ მოწადინებასაც კი შეიწირავს. ეს მოწადინება რამდენადაც შემეძლება, იმდენად დავწერ ამ ყოველივეს და თუ გამოგადგებათ, მომიხსენეთ თქვენ წმინდა ლოცვებში და სხვა. აი ეს იყო დაწერის მიზეზი იოანეს სინერის კლემაქსისა. როგორც მოგახსენეთ, ეს იწერება მე-7 საუკუნის პირველ ნახევარში, როცა უკვე ზრდასრულია იოანე, ჩამოყალიბებული ასკეტია უკვე და მალევე ეს მიწის ნაწარმოები ითარგმნება სირიულ ენაზე, სადღაც მე-7 საუკუნის მეორე ნახევარში, რამოდენიმე ათეული წლის შემდგომ ითარგმნება სირიულ ენაზე. ეხლა საინტერესოა ჩვენთვის, როგორც ქართველებისთვის, საინტერესოა არის თუ არა ქართული თარგმანები გაკეთებული. სულ ქართული თარგმანი იოანეს სინერის კლემაქსისა არის 6 რედაქციით მოღწეული ჩვენთვის. სხვადასხვა დროს თარგმნილი და როგორც ჩანს პირველი რედაქცია, რომლის ფრაგმენტებიც არის ჩვენამდე მოსული, მაგრამ არა მთლიანი ვერსია იოანეს სინერის ქართული კლემაქსისა, ეს არის დაახლოებით მერვე საუკუნეში შესრულებული, ანუ ადრეულ საუკუნეში, მე-9 საუკუნემდე ყოველ შემთხვევაში. ამ თარგმანს ზოგადად ფილოლოგიასა და ღვთისმეტყველებაში ეწოდება წინა ათონური თარგმანი. ზოგადად გამოიყოფა ღვთისმეტყველების თარგმანთა ტექსტებთან შორის ესეთი გაგება: წინა ათონური თარგმანები, ათონური თარგმანები, ეფრემისეული თარგმანები, გელათური სკოლისა და სხვა, უფრო რთული გაცილებით, ვიდრე ათონური თარგმანებია. ესე იგი, მე-9 საუკუნის თარგმანი ფრაგმენტული ჩვენამდე არის მოღწეული, ფრაგმენტულად რა თქმა უნდა, აი ყველაზე დიდი მნიშვნელობისა არის მეორე და მესამე რედაქცია, რომელია მეორე და მესამე რედაქცია იოანეს სინელის. ეს არის 6 მესეული რედაქცია. 6 ათონელმა თავისი მამის იოანეს სინელის ბრძანებით თარგმნა მეორე გზის იოანეს სინელის კლემაქსი, ღმერთის სწავლობით და დიდი ჯილდოა და ალბათ ჩვენი ქართველი ფილოლოგების ნიჭიერების შედეგია. ეს 6 მესეული თარგმანი კრიტიკული ტექსტი ნიშნავს ყველა ხელნაწერის მიხედვით, რომ ერთი ტექსტი შედგა. გამოიცა აც განსვენებული ქალბატონის მიერ, უდიდესი ფილოლოგი იყო, მერი ცინცაძის მიერ 1965 წელს მისი დისერტაციის დანართი არის ეს. უნიკალური ძეგლი, მაგრამ 6-მეს ახასიათებდა როგორი თარგმნელობითი სტილი, კლებისა და მატებისა, ანუ უფრო განმარტებითი ხასიათის თარგმანი, არა სიტყვით ორიგინალი ბერძნულიდან, არამედ არის თავისუფალი და დღესაც რო კითხულობ ნამდვილად ამ იოანეს სინელს 6 მესეულ თარგმანში იმდენად გაუბრალოებულია, რომ თანამედროვე 21 საუკუნის კაციც ხვდება რაზეა იქ საუბარი. აი გაცილებით რთული კლემაქსი, გაცილებით რთული. ეს არის მე-12-მე-13 საუკუნის თარგმანი, ძველი ქართული თარგმანი, რომელსაც ეწოდება გელათური კლემაქსი, ანუ გელათურ საღვთისმეტყველო სკოლაში თარგმნილი იოანეს სინელის ეს ხელნაწერი ბერძნული ორიგინალიდან. იმდენად რთულია და რატო არ რთული, რომ ზედმიწევნითია ბერძნულ ორიგინალთან. რატო იკადრა პეტრე გელათელმა გელათურ სკოლაში, საღვთისმეტყველო სკოლაში, რომ მეორე გზის 6-მე შემდგომ ეთარგმნა თავისი ქართული თარგმანი, გაეკეთებინა კლემაქსი, რატო გაბედა რომ ეთარგმნა კვლავ. იმიტომ რომ როგორც მოგახსენეთ, სიტყვითი არ იყო
ეს თარგმანი ექვთიმესეული და სიტყვით თარგმანი გააკეთა პეტრე გელათელმა, რომელიც ემზადება გამოსაცემად, ცოტა ხანში ალბათ რაღაცა თავები გარკვეული გამოიცა და იმდენად რთული და ადეკვატურია და კალკირებული თარგმანია ეს გელათური თარგმანი, რომ თუ კი დაუშვათ ესეთი რამე თუ მოხდა ისტორიაში, რომ ბერძნული ორიგინალი დაიკარგება, სულ თავისუფლად შეუძლია ქართველ ფილოლოგს, ახლა ამას ფილოლოგია ჭირდება, ეს ღვთისმეტყველება არ არის მხოლოდ, ვინც კარგად იცის ეს ძველი ქართული სიტყვები, სულ თავისუფლად შეუძლია აღადგინოს ძველი ბერძნული ორიგინალი. იმდენად ზედმიწევნითია. აი მაგალითად ერთ-ერთ მომენტს მოგახსენებთ, რომელიც კალკირებულად არის თარგმნილი გაკეთებული ბერძნული ორიგინალიდან. მაგალითად, როდესაც შეხვდა პეტრე გელათელს ესეთი შესატყვისი ბერძნული მონახიკი პოლიტეა, ქართულად რო გადმოვიტანოთ, არის მონაზონის ცხოვრება. პოლიტია მოქალაქეობას ნიშნავს, პოლიტიკა აქედან მოდის. ეხლა ფიქრობს ალბათ პეტრე გელათელი, როგორ ვთარგმნო მე ეს ბერძნული ორიგინალი, რომ შენარჩუნებული და ადეკვატური უნდა იყოს ქართული სიტყვების ეს ყველაფერი და არა მონაზნური ცხოვრება, ესე კი არ გადმოაქვს, იმიტომ რომ მონაზონი სიტყვა ნიშნავს მარტოდ მყოფს, ბერძნული სიტყვა ეს და ქართული შესატყვისი მოუძებნა ამ პეტრე გელათელმა და ამბობს, რომ სამხოლოისა მოქალაქეობაი. სამხოლოისა ნიშნავს მხოლოდ ყოფნის მოქალაქეობაი. არ დაიკარგა არც ერთი სიტყვა ბერძნულისა და ადეკვატი გააკეთა აბსოლუტურად ბერძნული ორიგინალისა, რომ ცხოვრებად კი არ თარგმნა, მოქალაქეობა, ესე მოღვაწეობა ის სხვაგვარად ესე. თუმცა არის ესეთი სიტყვები ამ გელათურ თარგმანში, რომელიც ბერძნულიდან გადმოდის უთარგმნელად. მაგალითად, ესეთი სიტყვა ერთ-ერთი მახსენდება ლიმენოისა. ლიმენოი არის ნავთსაყუდელი. ლიმენოი გადმოიტანა პეტრემ უთარგმნელად, მიუხედავად იმისა, რომ ნავთსაყუდელი არსებობს იმ პერიოდში, მაინც გადმოაქვს ალბათ თავისი ხედვა უფრო ამჯობინა, რომ ჯობია ლიმენოისა იყო ვიდრე ქართული თარგმანი. ესე იგი, ზედმიწევნითი თარგმანი არის პეტრე გელათელისა, როგორც მოგახსენეთ. შემდგომ უკვე პეტრიცმა გააკეთა გალექსილი ვარიანტი და სხვა. აი ეს არის ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი მომენტი საქართველოს ეკლესიის ისტორიისათვის და ღმერთის წყალობით მე რაღაცა მიზეზების გამო ხვდა პატივად ამაზე ერთგვარი მეტი დაკვირვება მომეხდინა და ძალიან დიდი გავლენა იმოქმედა ზოგადად ივანეს სინელმა ჩემზე და ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანზე მოახდენს თუ კი მეტნაკლებად ჩაწვდება ამ ყოველივეს. და ამ ბოლო ჟამს მინდა მოგახსენოთ ესეთი რამ. ბოლო ამ პერიოდში გამოიკვეთა ერთი რამ ივანეს სინელთან დაკავშირებით, რომ ივანეს სინელი, როგორც მოგახსენეთ, ცნობილია მეტად როგორც ასკეტი მოძღვარი, როგორც მოღვაწე ბერი. და თითქოს ღვთისმეტყველური აზროვნება, როგორც ცნობილია ზოგადად, მისთვის უცხოა. ღვთისმეტყველურ აზროვნებაში გულისხმობ დოგმატურ ცნობიერებას, ტერმინოლოგიურ აზროვნებას, ეგზეგეტიკას, ანუ წმინდა წერილის განმარტებას და სხვა. თითქოს ერთი შეხედვით ეს ყველაფერი უნდა იყოს უცხო მისთვის. მაგრამ ამ ბოლო პერიოდში გამოიკვეთა ესეთი რამ, რომ მიუხედავად ამისა, რომ ასკეტი მოძღვარია და რა თქმა უნდა უდიდესი ასკეტთა შორის, იკვეთება ის მდგომარეობა, რომ ის არანაკლებ დოგმატიკოსი მოძღვარია, ანტიერეტიკოსი მოძღვარია. თავის კლემაქსში იგი პირდაპირ ამხელს ხშირად ნესტორიანელობას, მონოფიზიტობას, ორიგენიზმს, ევტიქიანელობას და უამრავ ისეთ საკითხს, რაც მანამდე, ანუ მე-7 საუკუნემდე, მის მოღვაწეობამდე, ეკლესიის ისტორიაში არის დამხობილი და დაგმობილი და ანათემირებული. ერთ-ერთი მისი უნიკალური დაკვირვება, აქამდე უცნობი ღვთისმეტყველებაში შეიძლება ესე ვთქვათ, ეს არის გამოკვეთილი თქვა მასზე, რომ იგი არის
უნიკალური ეგზეგეტი. ეგზეგეტი რას ნიშნავს? ეგზეგეტი ნიშნავს წმინდა წერილის განმარტებელი. და რატო საიდან ჩანს? ერთ-ერთ მუხლში იგი განმარტავს აბსოლუტურად წარმოუდგენლად ქებათა ქების წიგნს, წიგნის ერთ-ერთ მუხლს, სადაც ესეთ რამეს ამტკიცებს, რომ ღმერთს გარდა იმისა, რომ სიყვარული ეწოდება, ასევე ეწოდება სიწრფოება იცა. რამე თუ აზმათა შინა, აზმათა ნიშნავს ქებათა ქებას, აზმანი და შარავანდეთანი, ესე ქებათა ქების წიგნი იგულისხმება. რადგანაც ესე იგი აზმათა შინა წერილ არის, რომ სიწრფოება არის სახელი შენი და სხვა. ამას რო გადავხედოთ, თითქოს არაფერი აქ უცხო არ უნდა იყოს. ნუ რა მოხდა სიყვარულის გარდა ეწოდება სიწრფელეს ღმერთს. და ვითომ თავისი ამ თეორიის და თავისი ამ წინადადების გასამტკიცებლად იოანე მოიყვანა ქებათა ქებას წიგნი. მაგრამ ქებათა ქებას თუ ჩავხედავთ, ქებათა ქებაში არ ეწოდება ღმერთს სიწრფელე. ვითომ შემაგრება უნდა წმინდა წერილის მუხლებისა თავისი აზროვნებისთან დაკავშირებით, მაგრამ არ გამოსდის თითქოს და სულ სხვა განმარტებას აბსოლუტურად უცხოს მანამდე, ანუ იოანეს სინელის მოღვაწეობამდე არც ერთ მამას რო არ განუმარტავს. ისეთი განმარტება მოგცა იოანეს სინელმა ამ ქებათა ქებას მესამე მუხლთან დაკავშირებით. ეს არის აბსოლუტურად წარმოუდგენელი. აი ესეთი დაკვირვებების წყალობით მტკიცდება კიდევ ერთხელ, როგორც მოგახსენეთ, რომ იოანეს სინელი არა მხოლოდ უდიდესი ასკეტია, პრაქტიკოსი მოღვაწე, არამედ ძალიან დიდი და უნიკალური ეგზეგეტიც არის, ტერმინთ შემოქმედიც არის, განუძღომელნი სიკეთედი ძველ ქართულში ესია. აკორესტოს, ეს ძალიან დიდი ღვთისმეტყველებაა, ზოგადად თუ წდება ადამიანი, შეიძლება მთელი დისერტაცია დაწეროს, მხოლოდ ამ გამონათქვამთან დაკავშირებით იოანეს სინელის კლემაქსიდან გამომდინარე. ასევე ანტიორიგენისტია და კიდე სხვადასხვა საკითხები. ეს რაც შეეხება ზოგადად მის კლემაქსის ეს თქვა წარმოშობას, თარგმანებს ქართულ ენაზე და კიდე სხვა ეს ისტორიული ფილოლოგიური საკითხებია მეტად. მაგრამ ეხლა შევეხოთ ერთ-ერთ დარიგებას, მინდა მაინც ეხლა შინაარსობრივათაც რომ შევეხოთ, ეხლა ეს არის უდიდესი საკითხები, მოგეხსენება და ერთ საუბარში კი არა, ერთ წელიწადში ვერ მოასწრებს ადამიანი ამ ყველაფრის გავლას, დაწვრილებით თუ ჩაუღრმავდა. მაგრამ აი ძალიან ზოგადად ერთ-ერთი რამე მინდა მოგახსენოთ, რაც უფრო შეიძლება აქტუალური იყოს ჩვენთვის. თუ არ ვწდები მეექვსე თავში იოანეს კლემაქსისა არის ესეთი ქვეთავი, რომელსაც ეწოდება უკეთურ აზრთა შესახებ. აი ესეთი თავია. ეს ვისაც უფრო მეტად ფსიქოლოგიური მომენტები აქვს, იმას უფრო გამოადგება ალბათ. და ესეთ რამეს ამბობს, რომ ადამიანს ერთ-ერთ ბერს ჰქონდა აკვიატებული აზრები. აკვიატებული რაღაცა არ არის ცნობილი, რომელი აკვიატებული აზრი არის, ნუ არ აქვს ამას მნიშვნელობა და ეს ბერი, ვისაც ესეთი რამე მქონდა, იყო ძალიან განთქმული და მოღვაწე და მრავალწლოვანი მონასტერში ცხოვრები ადამიანი და ასე შემდეგ და როდესაც შეწუხდა უკვე ეს ბერი ამ ფიქრებით, მივიდა თავის მოძღვართან, ალბათ მანამდე გამხელილი არ ქონდა თავისი მოძღვრისთვის ეს ყოველივე. მივიდა თავის მოძღვართან და ეუბნება, რომ აი მამო, დავით ანჯი ამდენი წელი ცხოვრობ მონასტერში, თითქოს პატარა ბიჭი აღარ ვარ და დავით ანჯი ამ აზრმა შემჭამა პირდაპირ, აღარ შემიძლია. და მოძღვარი ეუბნება, აი როდესაც ეს აზრი კვლავ მოვა, ესეთი რამე თქვი, საკუთარ თავს ესეთი რამე უთხარი, რომ რა მოხდა, როგორი აღვირახსნენიც არ უნდა იყოს ეს აზრი. უკეთურზე უკეთურიც რომ იყოს და ესეთი რამეც რო თქვა, რომ მე ადამიანს ნორმალური თუ ვარ, როგორ შეიძლება ესეთი აზრები მომდიოდეს, აი ესეთი ფიქრიც რო დაგებადოს, საკუთარ თავს უთხარი. რა მოხდა, რა იყო ჩემ ცნობიერებაში ისეთი, რაც სხვა ადამიანს არ შეიძლება დაემართოს ეს. მე ხომ ჩვეულებრივი ადამიანი ვარ.
რა მოხდა ამაში? მე ხო ცოდვილი კაცი ვარ. აი, როდის ხდება წვალება ადამიანის ფიქრის მიერი, როდესაც ადამიანს ვერ წარმოუდგენია, როგორ შეიძლება ესეთი რამე მე მომდიოდეს twin-ში. მე ხო არა ვარ გახსნილი ადამიანი. არც მკვლელი არა ვარ თითქოს. ნორმალური ვარ მეტნაკლებად, ფსიქიურადაც და ზნეობრივადაც და ხორციელადაც. აი, როდესაც ესეთი მიმართებით იწყებ და შემართებით იწყებ ბრძოლას უკეთურ აზრთან დაკავშირებით, ყოველთვის გაგაწამებს. რატო? იმიტომ რომ საფუძვლად ამას ამ პარტავნება უდევს. შენ გაატარე ეს აზრი. როგორ? რა მოხდა რო არის? შემოვიდა ხო? რა მოხდა რო არის? რა რითი ვარ განსხვავებული მე სხვა ადამიანთაგან? რაც არ ემართება სხვას. აი ესე, თავდაბლურად. ამიტომ ვამბობთ ხოლმე, რომ ყველა უბედურებისა, ფსიქოლოგიური უბედურების და ფიზიკური უბედურებისაც ნევროტიკულობა და ეს ყველა დეპრესიულობა, ეს ყველაფერი არის ძირითად შემთხვევაში ამ პარტავნების შედეგი. მე როგორ ვერ ვაკეთებ ამას? მე ხო დიდი პედაგოგი ვარ. მე ხო დიდი მშენებელი ვარ. როგორ შეიძლება ადამიანს მე, როგორც მე ვარ ისეთ ადამიანს შეცდომა მოუვიდეს? როგორ შეიძლება? და იწყება საკუთარ თავზე ვითობრა და სინამდვილეში გადადის ჭკუიდან ადამიანი. არიან ბავშვები სხვათა შორის ესეთი მაქსიმალისტი ბავშვები. ყოველთვის ათიანები უნდათ. და მშობელმა ამ ბავშვს უნდა ასწავლოს ერთი რამ, რომ მაქსიმალიზმი კი კარგია, კაცო, ამაზე კი არის საუბარი. ყოველთვის უნდა აკეთებდე უმაღლეს დონეზე შენ საქმეს. თუ კი ქრისტიანი ხარ, მაგრამ მარცხისთვისაც მზად უნდა იყო ყოველთვის. აი, თუ მზად არ ხარ, ისე დაგცემს თავის დროზე ეშმაკი, თუ შეიძლება ვეღარ წადგე. იმიტომ რომ ყველა ცოდვის უკეთური ფიქრისაც კი დასაბამი და საფუძველი არის ამ პარტავნება. რა მოხდა, რითი ხარ გამორჩეული, რომ მოგივიდა ეს შეცდომა, ხარი რამით გამორჩეული? კი ბატონო, რაღაცა ნიჭიერება გაქვს, მაგრამ ხო ერთი ხარ ადამიანთა მოდგმისა ხარ შენც. აი, თუ ესი არათვლი ადამიანი საკუთარ თავს და რაღაცით გამსხოვებული ხარ თითქოს, ესეთი ფიქრები თუ გაწუხებს, ჯერ ეს უნდა მოიშორო. დანარჩენი ეს ნევროზულობები და ეს რაღაცეები დააკვიატებული ფიქრები და სხვა იყოს თავისთავად მოცილებული. შეიძლება უცბად არა, თანდათანობით მოგცილდება. და რომ გამოვიდა ეს ბერი ამ კელიიდან, თავისუფალი იყო ამ აზრისაგან. აი, ესეთი რამეა იოანეს სინელისგან დაწერილი. აი, თითქოს ბერ მონაზონთათვის არის, მაგრამ როგორ საჭიროა ჩვენთვისაც. როგორც მოგახსენეთ, ეს წიგნი არის უნიკალური. შეიძლება ითქვას ესე ბესტსელერი, ანუ დაუვიწყებელი, რაღაცა კლასიკური ნაწარმოები ყველა დროისთვის. მით უმეტეს დღევანდელ დღეს, როდესაც ვჭირდება ეს ყოველივე ჩვენ. დავდივართ ფსიქოლოგებთან, ფსიქიატრებთან ხშირ შემთხვევაში, აგერ გიდევს წიგნი, რომელიც არის მკურნალი ყველა ადამიანის. ამას არავინ არ კითხულობს. ვითომ რაღა დროს ეს არის მე-7 საუკუნეშია დაწერილი. ეს ხალხი იმდენად ბრძენი იყო და დღესაც რომ გაგაკვირვებენ თავიანთი ამ შინაგანი სიბრძნითა და სიღრმით განსხვავებით ჩვენგან. გარდაიცვალა ბოლო კლასიკოსი და გურამ დოჩანაშვილი და ეხლა ვფიქრობთ, აბა გვეშველება რამე ერში. კაცი გარდაიცვალა, ხო? ღმერთმა აცხონოს მისი უკდავი სული. ეხლა ვფიქრობთ, აბა საშველი გვექნება? მართლა აბა გვექნება საშველი. ესეთი ადამიანები რომ მიდიან, ეს ნიშნავს რომ და აღარ იბადებიან. ეს რაღაცა უბედურ დღეში ვართ, ესე იგი ჩვენ. აი მის მიმანიშნებელია. დაგლოცოთ ღმერთმა, გაგაძლიეროთ უფალმა და შეგვაწიოს მაცხოვარმა ჩვენმა იესო ქრისტემ მადლი წმინდისა მამისა ჩვენისა იოანეს სინელისა. ცოტა დაგღალეთ მე მესმის, ცოტა რთული ამბავია, მაგრამ აუცილებელია ვფიქრობ. ჯვარი გეძეროთ, გაიხარეთ.